გამარჯობა ბებო. გილოცავ ბებო, დამდეგს მრავალს დაესწარ. თქვენც ასე. გაიხარეთ. მრავალს დაესწარ. რაებს ყიდით? ესენი რაებია ბებო? არ არის ბარაქის ოჯახში ბარაქა რო შეიძლება. აჰა. ლამაზი რაღაცეები. თქვენი გაკეთებული ხომ არ არის? ხო, კი. თქვენი ხელითაა ეს გაკეთებული? კი ბატონო. საინტერესოა. რა ღირს ეს? ეგი 5 ლარი. იგინი სამი. ესენი 3 ლარი. რა საინტერესოა. თქვენ აკეთებთ ესე იგი ამ ყველაფერს? ხო. თქვენი ერთ. მოდი რას ვიზამ, იცი? ორ ცალს წავიღებ ამას. რომელს? ერთს ხუთლარიანს წავიღებ. არა, მოდი ხუთლარიანი იყოს, სამლარიანებს ავიღებ ორს. რომელია ორი ცალი სამლარიანი? ეგენ. ეს და ეს და კარგი, აი ესე. რითი არის ესენი გაკეთებული? ბარაქერია. კვახის ლობიო არის, სიმიდი არის, ზედ ხვავი ბარაქა ოჯახს რო და მომავალ წელს უნდა გადაყარო ეგენი და ახალი უნდა შეეცინო. ძალიან კარგი. გაისათაც თქვენთან ვიყიდი მაშინ. ასე, რთული ქენი ცოცხალი. რამდენი წლის ბრძანდებით, ქალბატონო? 77-ის. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. სად ცხოვრობთ? აგერ ვცხოვრობ ახლოს. გაიხარეთ. მომეცით ეს ორი ცალი. კი. რამდენია ჩემზე? 5 და 8. ხუთი. 6 ლარი. 6 ლარი. გაიხარეთ. ეს თანხა გამომართვით? ხურდა არ მინდა. ვაიმე? არა, ხურდა არ მინდა. ქალბატონო, გილოცავთ, მრავალს დაესწარით. იცოცხლე, მრავალს დაგაცოთ ღმერთმა, მშვიდობა მოგცეთ. ამდენი ფული როგორ უნდა მომცე? კაი ხალხმა გამომატანა თქვენთან და თქვენნაირ ადამიანებთან აქ თანხა ქალბატონო. მრავალს დაესწარით და შეგაძლებიოთ ღმერთმა ბევრი ასეთი საქმიანობა და გაკეთეთ. გაიხარეთ. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. კარგად იყავით. 77 წლის ქალის გაკეთებული თავისი ხელით გააკეთა. ბარაქის ცოცხი. ერთი წელი უნდა ქონდეს, ბარაქა შემოიტანს ოჯახში და მერე უნდა შეცვალო აუცილებლად წლის ბოლოს. რომ ვნახოთ. წავედით.